ახლა ჩამერთვება ჩემი სიყვარული, ჩემი ექვთიმე, ილია და აკაკი ერთად. Вот он уже здесь. მომახსენე ჭორები, აბა ჩემო მანანა, ჩემი ფული ვინ მოტეხა, ვის არ გოდა ანანა. მოდი ახლა მომიყევი, მერე აღარ მეცლება, ვინმეს ხო არ გაუჩნდა ინდივიდის შეგრძნება. როგორ ახარ ჩემო მზეო, ჩემო ვარდის სადარო, კონკრეტულად ვიზე გინდა ენა მოგიტარტარო, ისეთ ჭორებს მოგიყმები, ისეთ ამბებს დაგიყრი, რასაც აქ ვერ მოვასწრებ, ვოისებად ჩაგიყრი. ჩამოართვე ღარიბაშვილს ოქროს სახლი ვილა, ეგ რაღაცას ჩალიჩობს, ხომ я же говорила. კობახიძე მაგარი გყავს, კარგი დასაყრდენია, პროსტა თავზე შეიჭრას недоразумение. მოიპარე ოღონდ ძიომნად ხალხში რომ არ ისმოდეს, მოიპარე ოღონდ ისე ბიძინამაც იცოდეს. გოიმურად ფულის შოვნა რატომ უნდა გინდოდეს? ეხ ნეტა იმ ანანიკო ყველამ ასე ფიქრობდეს. გზას კეტავს და მიტინგს აწყობს დაიღლება როდის. ნახეთ ხალხო მოხუცებშიც რა თაობა მოდის. პოლიცია რო განაგლდა დამოხუცსაც არ ინდობს. ჩვენები რას იძახიან? ჩვენი ბაბლი რას ფიქრობს? რუსთაველი გადაკეტეს, სავალ გზაზე განლაგდნენ. ეს პენსიონერები ძალიან ხომ არ განაგლდნენ? ქართველებო არ გეგონოთ უფლება გაქვთ იმისი. ზუსტად ის გზა გადაკეტეს, სადაც იჯდა თბილისი. პოლიცია შრომობს ჩვენთვის დღეს და ღამეს ათენებს. იმ დღეს ნახე ის მოხუცი რასა ყველა ჭატენეს. გოლოვინზე გზას რომ კეტავთ, რომ მომიწყოთ ღრეობა. ისევ თქვენთვის არ გიჭერენ ლენჩო მოსახლეობა. რა არის რო შენ არ იცი თვითმავალი ჭორი ხარ. ზოგჯერ მანანა კი არა ჩატ ჯიპიტი მგონი ხარ. ხო ჩემი ხარ, მაგრამ უფრო ჯიბეში რომ ჩაგისვა, ქოცბარათის ანგარიშზე მეტი უნდა დაგისვა. დედა ეს რა გული გაქვს, რბილი როგორც კარაქი. არაბებზე რას ფიქრობს ჩემი თბილის ქალაქი? მან რაც ხდება ვიწრო წრეში ყველაფერი იციან. დაბალ ფენას შევტენეთ როგორც ინვესტიცია. რაც მიერი ქალი ხარ, თან როგორი ჭკვიანი, მარგარიტა მგონი ხარ ზოგჯერ სიმონიანი. ქართველები ხმად ვაქციე, დავექცევი ბატონურად. მიყვარს საქართველო, ოღონდ ძალიან პლატონურად. დაიჭირე პარტიების ლიდერები, ბოსები, ნაცები არ გაახარა ფუ ეგ კრავასოსები. გთხოვ ყოველთვის აქ იყავი, არასოდეს დაგვტოვო. შენ ქართული პოლიტიკის ნიკოლაი ბასკოვო. ეშმაკსაც კი მოატყუებ, კარგად რომ არ გიცნობდეს. მეც ტყუილად არ შემაქებ, რამე რომ არ გინდოდეს. თანხას ვეძებ, ვერ ვიძინებ, ბორგავ მთელი ღამე. ხელფასამდე ხომ არ გინდა გაგიправო რამე? კაი ახლა ლაპარაკი ძალიანაც ნუ გამიგრძელე. თუ გიყვარდე მოდი ხალხში ეს ამბავი გამივრცელე. ამბებს გვეგმავ შეიძლება ბევრ ჩვენიანს ეწყინოს, მაგ დროს თქვი რომ მე არ ვიცი, გული რო არ მეტკინოს. იცი როგორ მიყვარხარ, სულ შენთან მაქვს ფიქრები, ოჯახი რომ დამიჭირო, მე შენს გვერდით ვიქნები. რაც გინდოდეს დამავალე, სულ აქ ყვები თამაში. ჩემი იმედი სულ გქონდეს ჭირში, ლხინში, ღალატში. კაი, გათიშე ახლა, გათიშე. ვაიმე მე ვერ გავთიშავ. გათიშე ადამიანო მეჩქარება. ვაიმე ვერ გაკადრებ, ვერ გავთიშავ, ჩემო სიყვარულო, შენ გათიშე. კაი ხო,.